თაბორის მთა, სვეტი ცხოველი, მცხეთა, გეციმანიის ბაღი, ჯვარი. თქვენ კიდე გჯერათ, რომ სადმე სხვაგან მოხდა ჯვარცმა? გეცემანიის ბაღში ვდგავარ. თაბორის მთას გავყურებ. თაბორის მთას გავყურებ. სვეტი ცხოველი, სადაც სიდონიას დედამ გაიგო ლურსმის დაჭედების ხმა, როდესაც ქრისტეს დააჭედეს პირველი ლურსმანი ხელზე. გეცემანიის ბაღში ილოცა ქრისტემ ბოლო დღეს და აქ დააკავეს ის. და ნახეთ, სად მოხდა ჯვარცმა. ვინმეს ეხლა ეს თქვენ კიდევ სასწაული გგონიათ, რომ საქართველოში მოხდა ჯვარცმა? თუ ვინმეს კიდევ სასწაული გგონიათ, რომ საქართველოში მოხდა ჯვარცმა? არ ვიცი. მაშინ რა უნდა გითხრათ, არ ვიცი, მაგრამ არ არის აღწერილი ავტობანიდან გეცემანიის ბაღში შემოსასვლელი, მაგრამ თუ კი ჩაწერთ Google-ში გეცემანიის ბაღში როგორ მოხვდეთ, Google-ს მიყევით და თქვენ თვითონვე უნდა მიხვდეთ, სად უნდა შემოუხვიოთ. იქ ერევანი აწერია. რა სიმბოლურია რა. ერევანი დიდად აწერია ტრაფარეთზე. აქ არის ზეთის ხილის ხეები. არ ვაპირებდი ხმის ამოღებას, მაგრამ რახან კითხვა დამისვეს, რომ სათხარო და ვერ მიხვდნენ თუ სად ვარ, აშკარად საზოგადოებას ღრმად ძინავს და ვფიქრობ რა, რომ ბოლოჯერ ამოვიღებ მეთქი ახლა აი აქ საზოგადოების წინაშე ხმას. გეცემანიის ბაღში ვარ. გეცემანიის ბაღში ვარ. ჯვარი აქ არის, ჯვრის მონასტერი, სვეტი ცხოველი, თაბორის მთა. საქართველოს მიწა-წყალმა სხვა რანაირად მოგანიშნოს. აქ სრული, აი ამ ზოილზე, ამ ბოძზე, სრულიად აღწერილია ქრისტეს საიდუმლოებანი, ყველა ის გზა, რაც გაიარა ქრისტემ, აი ამ ბოძზე. ქრისტე აი აქ რომ აწვეს ჯვარს და რომ დაასვეს პირველი ლურსმანი, აი აქ გაიგო ქალბატონმა ხმა. ამ სვეტი ცხოველს შეხედეთ. აი აქ იყო წინა დღეებში ასული ქრისტე და ამ მთაზე ილოცა. შემდეგ აქ მოვიდა და აქაც ლოცულობდა და აქ აიყვანეს. მადლობა უფალს ამისათვის ყველა Ქრისტეს, რაც მე ახლა დღეს მანახა.